Zengat უთქვამს, როდესაც რეკავს ზარი, ნურასოდეს იკითხავ თუ ვისთვის რეკავს იგი, ეს ზარი რეკავს შენთვის. იყოს შეთობა ქვეყანაზე. იყოს წყალობა ყველასთვის. აპრილის წამებულთა სულები დაგვრცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავდეს ღმერთი! Anfang 1991 erklärt Zviad Gamsakhodia die Unabhängigkeit Georgiens und wird erster frei gewählter Präsident. Während die UdSSR zerfällt, bestimmen Nationalstolz und Machtbesessenheit nun die Politik in der ehemaligen Sowjetrepublik, doch die wirtschaftlichen Probleme lösen sie nicht. Die Bevölkerung ist unzufrieden, fordern seinen Rücktritt. Die Erinnerung an die Vergangenheit beeinflusst die Menschen, die nach Jahren der Unmündigkeit nun selbst die Zukunft ihres Landes mitbestimmen wollen. Doch die Anhänger und die Gegner des Präsidenten stehen sich unversöhnlich gegenüber. Georgien vor dem Bürgerkrieg. ყველაზე დიდი ტრაგედია რა არის ახლა აი ამ დღეებში, რაც საქართველოში ხდება. ეს არის ტრაგედია ერის გათიშვისა, რაც შახ-აბასმა ვერ შესძლო, რაც თემურლენგმა ვერ შესძლო და ვერც ერთმა გარეშე მტერმა, აი ის შეძლო ჩვენმა მთავრობამ გათიშა საქართველო ორად და წაუსია ერთმანეთს. ისე რომ ერთი სიტყვით მოსაკლავად ვიმეტებთ ერთმანეთს. აი ეს არის ყველაზე დიდი ჭირი და უბედურება, რომლის აი ამ ჭრილობის გამთელებას სამწუხაროდ ძალიან დიდი დრო დაჭირდება. მაინც მე გახლავართ ოპტიმისტი კაცი, მე მჯერა. როდესაც ის ოპტიმალური მე მჯერა რომ საღი აზრი გაიმარჯვებს და კეთილის ძლებს ბოროტს. ალბათ ეს კიდე ერთი გამოცდაა ჩვენი ერისა ღვთის მიერ, რომ რაღაც სატანიზმს უნდა გაემარჯვა დროებით და აი გვცდის, ღმერთი გვცდის, აბა ვივარგებთ თუ არ ვივარგებთ. უნდა ვივარგოთ ხალხო. უნდა ვივარგოთ და რო ვიძახით ხოლმე ჩვენთან არის ღმერთი. არ იქნება ღმერთი შენთან, თუ შენც ერთი ნაბიჯი არ გადადგი ღმერთისგან. ჩვენ რამდენი დღეა ვცდილობთ ბატონ ვახუშტი კოტეტიშვილთან დაკავშირებას, რომ ამის თაობაზე გვესაუბრა, მაგრამ მხოლოდ დღეს თავად მოგვაკითხა და ამიტომ ახლა გვაქვს საშუალება მას გავესაუბროთ და ბატონ ვახუშტი, ალბათ თვითონ გვიამბობთ რა მოხდა და როგორ მოხდა ეს. იცით რა არის, მე აი ამ დღეებში ისეთ მდგომარეობაში ვიყავი, რომ უბრალოდ ტელევიზიამდე ვერ ჩამოვახცია. ეხლაც ორმა კაცმა ჩამომიყვანა. ეს ამბები რო დაიწყო, პირველი სროლები რო ატყდა, ჩვენი უბანი დაიცალა. მე ვცხოვრობ იგოროყას ქუჩის ბოლოში, ვახტანგ კოტეტიშვილის ქუჩაზე. იქ არის მამაჩემის სახლი, იყო უბრალოდ მამაჩემის სახლი, მუზეუმი. იცით რა უნდა გითხრათ, მამაჩემი დახვრიტეს როგორც მოგეხსენებათ 37 წელში. მისი საფლავი არ არსებობს. ერთადერთი ძეგლი მამაჩემისა იყო ეს სახლი. ყველაფერი მოსპეს და გაანადგურეს ის, რაც კომუნისტებს გადაურჩათ 37 წელში. აი ამ ეროვნულმა თავისუფალი საქართველოს მთავრობამ გადაბუღა და მოსპო. ეხლა ჩემო მეგობრებო, მე რა მინდა ვთქვა,
მაპატიეთ ჯერ ესეთი ეს ჩემი აღელვებული ტონი. მე აღარა ვარ ნორმალური კაცი და აღარც ვიქნები, იმიტომ რომ უკვე აღარაფერი გამაჩნია, უკვე აღარაფერი მაგ დასაკარგავი. მაგრამ სანამ ცოცხლები ვართ, ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, ხო მაინც ამ უბედური საქართველოს შვილები ვართ, აქეთ ამხარეც და იქით ამხარეც. რა ვქნათ, დედას ერთნაირად უყვარს ნორმალური შვილიც და მახინჯი შვილიც. და შესაძლოა ის მახინჯი შვილი კიდევ უფრო მეტად უყვარდეს. ხალხნო, საქართველოს შვილები ვართ. რა ვქნათ, როგორ ვიარსებოთ? კარგით ჯანდაბას ჩვენი თავი, ჩვენ უბედურ ვარსკვლავზე დაბადებული თაობა მყოფი ვართ. უბედურ ვარსკვლავზე გაჩენილი ხალხი. რა უყოთ ჩვენ შვილებს, ჩვენ შვილიშვილებს, მომავალ საქართველოს რა უყოთ?